გემოფესტის დასკვნითი დღე ქუთაისში. კულინარიული ფესტივალი დაარსებიდან პირველად სამდღიანია. ვერიკო ანჯაფარიძის სახელობის სკვერთან ყველა სტუმარს დღესაც ექნება შესაძლებლობა ტრადიციული კერძების მოდერნიზებული ვერსიები დააგემოვნოს და საბავშო გასართობ ღონისძიებებში მიიღოს მონაწილეობა. ადგილობრივი მზარეულები, რომლებიც ფესტივალში მონაწილეობენ, ამბობენ, რომ გემოფესტმა მათი მოლოდინები წელსაც გაამართლა და გასულ დღეებში უკვე ასობით სტუმარს უმასპინძლეს. იმედები გაამართლა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი გემოები გავიტანეთ, ფრთები უფრო ღრმად გავშალეთ და შევეცადეთ, რომ იმერული გემოები გაგვემძაფრებია და ყველასთვის გვეჩვენებია და სასურველია ტურიზმის სახითაც თუ მოვიზიდავთ. ვფიქრობთ, რომ ჩვენი მეღვინეობისთვის და არა მხოლოდ ჩვენთვის, ზოგადად კუთხისთვის, ურთიერთობებისთვის და იმერეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებები და ვიმედოვნებთ მომავალ წელსაც და მრავალი წელი იქ ვითანამშრომლეთ გემოფესტთან.